ერთწოდებული მასტერის პრინციპი უახლოეს ხანში ამოქმედება. ეს მას შემდეგ მოხდება, რაც არჩევნების თარიღის დანიშნვის შესახებ საქართველოს პრეზიდენტის სამართლებრივი არტით ძალაშიშევა პრეზიდენტის პრესპიკერმა დღეს არჩევნების თარიღის გამოცხადების შესახებ გააკეთა განცხადება. არჩევნები 2012 წლის 1 ოქტომბერს გაიმართება, თუმცა ამ განცხადებას პრეზიდენტის სამართლებრივი არტი უნდა მოყვეს. ერთწოდებული მასტერი არჩევნების დღემდე გაგრძელდება. არჩევნების პერიოდში საკაბელო ტელევიზიები ვალდებული არიან ყველა მაუწყებელი ჩართონ. როდესაც პრეზიდენტი გამოცემს სამართლებრივ აქტს და ეს სამართლებრივი აქტი არჩევნების დანიშნვის თაობაზე ძალაშიშევა, სწორედ ამ მომენტიდან არჩევნების კენჭისყრის დღემდე პერიოდში, ანუ კენჭისყრის წინა დღის ჩათვლით, მოქმედებს მასკერის პრინციპი ქვეყანაში.